ვარ მარტო ვარ და ყველაფერს ვერ ვარცხ. ვერ ვარცხ. არ უნდა მაგას ბავშვი და არაფერი, აიგე? ადამიანურად ხო უნდა გამიგო, არა? ხმა გააჩერე, როცა კაცი ლაპარაკობს, იქ ხმა უნდა გააჩერე. შემოვა ბავშვი ძინავს 10 ჩილ გითხარი. 10 ჩილ გითხარი. ბავშვი მაინც არ გიცოდება, კაიმე ჯანდაბას. აჩერე, ხმა გააჩერე, რა არის?